ვაშინგტონმა ნიღაბი ჩამოიხსნა. ამიერიდან რეგიონში აშშ-ის მთავარი ინტერესი ბიზნეს გარიგებების დადება იქნება. დონალდ ტრამპმა გადაწყვიტა, რომ ომი უნდა დამთავრდეს. არა იმიტომ, რომ მას ადამიანების სიცოცხლე ადარდებს ან სამართლიანობის აღდგენა სურს. მას სჭირდება უბრალოდ სწრაფი პოლიტიკური ქულა, გარიგება, როგორც უძრავი ქონების ბიზნესში. მე უდიდეს პატივს მივაგებ უკრაინას, უკრაინელ ხალხსა და უკრაინელ სამხედროებს მათი სიმამაცისა და ბრძოლისთვის. და ეს ყველაფერი, მაგრამ ხომ იცით, რაღაც მომენტში როგორც წესი ზომა იგებს. ვაშინგტონი და მოსკოვი გაყინვის ხაზად განიხილავენ არა დღევანდელ ფრონტს, არამედ დონბასის ადმინისტრაციულ საზღვრებს. ამერიკელი მომლაპარაკებლები დაჟინებით მოითხოვენ, რომ უკრაინამ უნდა დატოვოს დონბასი. პუტინი ცდილობს დააჯეროს ტრამპი, თითქოს უკრაინული ძალები დონბასში უკვე კოლაფს განიცდიან და ნებდებიან. მისი ლოგიკაა, რომ ამიტომ დონბასი მათ, რუსებს უნდა დარჩეთ. ვაშინგტონის ეს პოზიცია მისაღებია მოსკოვისთვის. თეთრ სახლში დაბრუნების შემდეგ ამერიკელი ლიდერი მართლაც სერიოზულად მიუდგა ამ საკითხს და ჩვენი შეფასებით ის გულწრფელად ცდილობს კონფლიქტის დაძლევას პოლიტიკურ დიპლომატიური გზებით, რასაც ჩვენ მივესალმებით. ტრამპის და ამერიკის შეერთებული შტატების ახალ საგარეო სტრატეგია საკმაოდ მკაფიოდ უპასუხა გერმანიის კანცლერმა ფრიდრიხ მერცმა. იმის აუცილებლობას, რომ ახლა ამერიკელებმა ევროპაში დემოკრატია უნდა გადაარჩინონ, მე ვერ ვხედავ. გადასარჩენი რომც იყოს, ამას ჩვენ დამოუკიდებლადაც მოვახერხებდით. გამარჯობა. ეს არის ყოველკვირეული მიმოხილვა, რა ხდება მსოფლიოში. დღეს უკრაინის გარშემო მიმდინარე ამბების შესახებ ვისაუბრებ. თუმცა სანამ უშუალოდ საკითხზე გადავალ, მანამდე მსურს მაუწყებლის ყოფნა არ ყოფნის საკითხზე გავამახვილო თქვენი ყურადღება. ქართული ოცნების რეპრესიული კანონები ჩვენს არსებობას საფრთხეს უქმნის. იმისათვის, რათა გადავრჩეთ, საჭიროა თითოეული თქვენგანის მხარდაჭერა, შედით მაუწყებლის ვებგვერდზე და ჩაერთეთ დონაციის პროცესში. ასევე გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და გამოყვებით ყველა პლატფორმაზე. ომი უკრაინაში მეოთხე და შესაძლოა ყველაზე სასტიკ, გადამწყვეტ ზამთარს მიუახლოვდა. ის, რასაც ჩვენ ახლა უყურებთ, აღარ არის მხოლოდ კლასიკური სამხედრო დაპირისპირება ფრონტის ხაზზე. ეს არის გლობალური იმპერიალისტური ვაჭრობა, სადაც დიდი იმპერიები პატარა ერების ბედს ყულისებში, დახურულ კარს მიღმა გულგრილად წყვეტენ. დღეს მინდა დეტალურად განვიხილოთ უკრაინის ირგვლივ შექმნილი ვითარება. ის, რასაც მეინსტრიმ მედიაში გეუბნებიან, თითქოს რუსეთი იგებს ან მშვიდობა ხელის გაწვდენაზეა, მხოლოდ აისბერგის წვერია. ვაშინგტონმა ნიღაბი ჩამოიხსნა. თეთრმა სახლმა გამოაქვეყნა დოკუმენტი, რომელსაც ანალიტიკოსები უკვე უწოდებენ ტრამპის საგარეო პოლიტიკის ბიბლიას. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია, რომელიც ფაქტობრივად აცხადებს: ჩვენ ვართ ისეთივე ცუდები, როგორცაც ჩვენი მტრები გვიწოდებდნენ. ეს არის დოკუმენტი, რომელშიც ამერიკის შეერთებული შტატები აღიარებს, რომ აღარ სჭირდება მოკავშირეები. სჭირდება მხოლოდ ვასალები და ამ ახალ მსოფლიო წესრიგში უკრაინა არის პირველი, რომელსაც სამსხვერპლოზე მიიტანა. პრეზიდენტმა ახლახან გამოაქვეყნა ეროვნული უსაფრთხოების ახალი სტრატეგია, რომელიც პაქს ამერიკანაზე ბევრად უფრო მასშტაბურია. ეს არის ამერიკის საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტები. აშშ-ი აღარ ეცდება ატლასივით მხრებით ზიდოს მთელი სამყარო. აშშ-ი აღარ არის მსოფლიო პოლიციელი. რეგიონებმა, ქვეყნებმა და აშშ-ის მოკავშირეებმა, ნატო, იაპონია, სამხრეთ კორეა, ამიერიდან თავად უნდა აიღონ მთავარი პასუხისმგებლობა საკუთარ უსაფრთხოებაზე. უკრაინასთან მიმართებით აშშ-ის პრიორიტეტები ახლა არის: ომის დაჩქარებულად სწრაფად დასრულება და რუსეთთან სტრატეგიული სტაბილურობის აღდგენა. მიაქციეთ ყურადღება დონალდ ტრამპის სამშვიდობო გეგმას. აშშ-ის ფოკუსი ახლო აღმოსავლეთზე დროთა განმავლობაში უკანა პლანზე გადაიწევს. ეს დიდი ამბავია ისრაელისა და საუდის არაბეთისთვის. ამიერიდან რეგიონში აშშ-ის მთავარი ინტერესი ბიზნეს გარიგებების დადება იქნება. ევროპამ უნდა გაიზიაროს ამერიკის საიმიგრაციო პოლიტიკა, მნიშვნელოვნად შეამციროს იმიგრაცია, წინააღმდეგ შემთხვევაში, დოკუმენტის სიტყვებს თუ გამოვიყენებთ, მას ცივილიზაციური წაშლა ემუქრება. საოცარია, ეს მართლაც დიდი ამბავი და დიდი ცვლილებაა. დონალდ ტრამპმა გადაწყვიტა, რომ ომი უნდა დამთავრდეს. არა იმიტომ, რომ მას ადამიანების სიცოცხლე ადარდებს ან სამართლიანობის აღდგენა სურს. მას სჭირდება უბრალოდ სწრაფი პოლიტიკური ქულა,
გარიგება, როგორც უძრავი ქონების ბიზნესში. ცნობილ გამოცემა პოლიტიკოსთვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში ტრამპმა ღიად და უიტყოდი პრიმიტიული სოციალ-დარვინიზმით განაცხადა: უკრაინა ომს აგებს. ტრამპის არგუმენტი არ ეყრდნობა არც სტრატეგიას, არც მორალს, არც ტექნოლოგიურ უპირატესობას. მისი არგუმენტია ფიზიკა. რუსეთი უფრო დიდია, საბოლოო ჯამში კი ზომა იგებს. ეს არის იმპერიული აზროვნების არსი. პატარა ერებს არ აქვთ უფლება მოიგონ თუ დიდი იმპერია გადაწყვეტს მათ გადაყლაპვას. მოусმინეთ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, რომელიც ფაქტობრივად კრემლის პროპაგანდისტულ ნარატივს იმეორებს. რომელი ქვეყანა უფრო ძლიერია მოლაპარაკებებში? რუსეთი თუ უკრაინა? ნუ ამაზე კითხვაც არ უნდა დაისვას. ეს რუსეთია. ის გაცილებით დიდი ქვეყანაა. რუსეთთან ადვილი არ არის, რადგან მათ აქვთ უპირატესობა და ყოველთვის ჰქონდათ. ისინი ბევრად დიდები არიან. ამ გაგებით ისინი ბევრად ძლიერები არიან. მე უდიდეს პატივს მივაგებ უკრაინას, უკრაინელ ხალხსა და უკრაინელ სამხედროებს მათი სიმამაცისა და ბრძოლისთვის. და ეს ყველაფერი, მაგრამ ხომ იცით, რაღაც მომენტში როგორც წესი ზომა იგებს. ზომა იგებს ეს არის ახლა ვაშინგტონის ოფიციალური პოზიცია. და ამ პოზიციიდან გამომდინარე ტრამპის ადმინისტრაცია კიევს ულტიმატუმს უყენებს. ბოლო ინფორმაციით, რომელიც პრეზიდენტმა ზელენსკიმ დაადასტურა, ამერიკული ეგრეთ წოდებული სამშვიდობო გეგმა სამი ძირითადი კომპონენტისგან შედგება. ეს არის ჩარჩო ხელშეკრულება, რომლის მიზანიც თითქოს კონფლიქტის გაყინვაა, მაგრამ აქ არის ერთი დიდი მაგრამ. ვაშინგტონი და მოსკოვი გაყინვის ხაზად განიხილავენ არა დღევანდელ ფრონტს, არამედ დონბასის ადმინისტრაციულ საზღვრებს. ამერიკელი მოლაპარაკებლები დაჟინებით მოითხოვენ, რომ უკრაინამ უნდა დატოვოს დონბასი, ანუ საკუთარი ნებით გამოვიდეს იმ 30%-დანაც ეგრეთ წოდებული ციხესიმაგრეთა სარტყელიდან, რომელსაც ჯერ კიდევ აკონტროლებს. ტრამპის ლოგიკა მარტივი და ცინიკურია. თქვენ ამას ბრძოლით მაინც დაკარგავთ, ამიტომ გამოდით ახლავე, დაუთმეთ პუტინს, რასაც ითხოვს და ხაზი მერე გავყინოთ. მეორე საკითხია ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების გარანტიები. თუმცა, ნუ მოტყუდებით. ეს არ არის ნატოს მეხუთე მუხლი. ტრამპის ახალი სტრატეგია კატეგორიულად გამორიცხავს ნატოს გაფართოვებას. ამის ნაცვლად საუბარია მსურველთა კოალიციის მხარდაჭერაზე, რაც კიევისთვის რეალურ უსაფრთხოებას არ ნიშნავს. მესამე ეკონომიკური რეკონსტრუქციის გეგმა, თუმცა ეს არა დახმარების, არამედ ძარცვის გეგმა. დასავლური კაპიტალი ემზადება უკრაინის რესურსების გასანაწილებლად, თუმცა ამაზე ოდნავ მოგვიანებით. ამ ულტიმატუმის შესასრულებლად ტრამპმა ვადად შობა დაასახელა. თუმცა იმასაც ამბობს, რომ ზელენსკის ჯერ ეს ახალი ტექსტი არ წაუკითხავს. Is Zelensky responsible for the stalled progress or what's მან going წინა on? დადება უნდა წაიკითხოს. მას არც წაუკითხავს. ეს გუშინდელი ინფორმაციაა. კარგი იქნებოდა რომ წაეკითხა. ხალხი იღუპება ამიტომ. მის ხალხს მოეწონა წინა დადება. ძალიან მოეწონათ. მის ლეიტენანტებს, მის მაღალჩინოსნებს მოეწონათ, მაგრამ თქვეს რომ თავად მას ჯერ არ წაუკითხავს. ვფიქრობ, მან უნდა გამონახოს დრო მის წასაკითხად. მოკლედ, მას მოუწევს გამოფხიზლება და რაღაცების მიღება, შეთანხმება. იცით, როცა აგებ, იმიტომ აგებ, რომ აგებ. მაგრამ მოდით შევხედოთ კულისებს. ვინ აწარმოებს ამ მოლაპარაკებებს? სახელმწიფო მდივანი მარკო რუბიო, რომელიც ფორმალურად საგარეო პოლიტიკას ხელმძღვანელობს, ფაქტობრივად ჩამოშორებულია პროცესს. მას ისტაბლიშმენტის ნაწილად თვლიან და სასაცილო მდგომარეობაში აყენებენ. Wall Street Journal-ის სენსაციური გამოძიების თანახმად, რეალური მოლაპარაკებლები არიან ტრამპის სიძე, ჯარედ კუშნერი და მისი გოლფის პარტნიორი, უძრავი ქონების მაგნატი სტივენ უიტკოფი. და რა ხდება დახურულ კარს მიღმა? უიტკოფი და კუშნერი ხვდებიან არა მხოლოდ პუტინს, არამედ რუსეთის სუვერენული ფონდის ხელმძღვანელს, კირილ დიმიტრიევს. ეს არის იგივე ფონდი, რომელიც დასავლური სანქციების ქვეშაა. და რაზე საუბრობენ ისინი? არა მშვიდობაზე, არამედ ბიზნესზე. ირკვევა, რომ კრემლის სტრატეგია შესთავაზოს ამერიკულ ბიზნეს ელიტას, ანუ ტრამპის გარემოცვას ექსკლუზიური წვდომა რუსულ და უკრაინულ რესურსებზე, იშვიათ ლითონებზე, გაზზე, ციმბირის წიაღისეულზე, თანაც ევროპის გვერდისავლით. სანაცვლოდ კი ითხოვენ უკრაინის სუვერენიტეტს. ეს არის კლასიკური ოლიგარქიული გარიგება. ჩვენ მოგცემთ ფულს და კონტრაქტებს, თქვენ მოგვეცით უკრაინა. სწორედ ამიტომ გამოიყურება სტივენ უიტკოფი, კაცი, რომელიც უსაფრთხოების პროტოკოლებს არღვევს და დაუცველი მობილურით ელაპარაკება კრემლს, ასე თავდაჯერებულად. სიმბოლურია ერთი კონკრეტული შეხვედრა, რომელიც სულ ახლახან გაიმართა.
მას შემდეგ, რაც ზელენსკის ადმინისტრაციის უფროსი ანდრეი იერმაკი კორუფციული სკანდალის გამო პროცესს ჩამოშორდა, კიევმა ვაშინგტონთან მოსალაპარაკებლად ახალი, მაღალი რანგის დელეგაცია გაგზავნა. მათ ამერიკული მხრიდან დახვდათ უცნაური ტრიო: სახელმწიფო მდივანი მარკო რუბიო, ჯარედ კუშნერი და სტივენ უიტკოფი. სწორედ აქ გამოჩნდა ვირას წარმოადგენს სინამდვილეში. მარკო რუბიო, რომელიც ისტაბლიშმენტის ნაწილად ითვლება, შეეცადა შეენარჩუნებინა დიპლომატიური ეტიკეტი და საუბრისას გამოიყენა ტერმინები სუვერენული და დამოუკიდებელი უკრაინა. მაგრამ ოთახში მთავარი კაცი რუბიო არ იყო. მთავარი სტივენ უიტკოფია, ბიზნესმენი, რომლისთვისაც სუვერენიტეტი უბრალოდ ბარიერია ფულის შოვნის გზაზე. მისმა რეაქციამ ამ სიტყვებზე ყველა გააუცა. აი როგორ აღწერენ ამ მომენტს ბრიტანული პოლიტიკური პოდკასტის The Rest is Politics-ის წამყვანები. Is on the right of the Republican Party, but he is becoming now and is მართალია, რუბიო რესპუბლიკური პარტიის მემარჯვენე ფრთას წარმოადგენს, მაგრამ ახლა მას გვერდზე წევენ, რადგან ესტაბლიშმენტის ხმა დაღიქმება. ფიქრობ, გასულ დღეს გამართულ შეხვედრაზე ყველაზე საინტერესო მომენტი ის იყო, როდესაც რუბიომ უკრაინასთან მიმართებით სიტყვები სუვერენული და დამოუკიდებელი გამოიყენა. ვიტკოფი ფიზიკურად ცუდად გახდა. სოციალური ქსელები გაივსო ვიტკოფის ფოტოებით, სადაც მას ისეთი სახე აქვს, თითქოს აიძულეს მსოფლიოში ყველაზე საზიზღარი საჭმელი ეჭამა. Pictures of Witkoff just looking like he'd been forced to eat the most disgusting food. იმისათვის, რათა ამ გარიგებას დემოკრატიულობის იერი ჰქონდეს, ტრამპი ითხოვს რაღაცას, რაც საღაზრს ეწინააღმდეგება. არჩევნების ჩატარებას ომის პირობებში. ის აცხადებს, რომ რადგან ზელენსკის ვადა ამოეწურა, უკრაინა დემოკრატია აღარ არის. ფიქრობთ, რომ უკრაინისთვის არჩევნების ჩატარების დროა? დიახ, ასე ვფიქრობ. დიდი დრო გავიდა. საქმეები არც ისე კარგად მიდის. დიახ, ფიქრობ, რომ დროა. ფიქრობ, არჩევნების ჩასატარებლად მნიშვნელოვანი მომენტია. იცით, ისინი ომს იყენებენ მიზეზად, რომ არჩევნები არ ჩაატარონ, მაგრამ ფიქრობ, უკრაინელ ხალხს, იცით, უნდა ჰქონდეს ეს არჩევანი. შეიძლება ზელენსკი მას გაიმარჯვოს. არ ვიცი, ვინ გაიმარჯვებს, მაგრამ მათ დიდი ხანია არჩევნები არ ქონიათ. ისინი საუბრობენ დემოკრატიაზე, მაგრამ დგება მომენტი, როცა ეს უკვე აღარ არის დემოკრატია. ეს არის აშკარა ცინიზმი. წარმოიდგინეთ, ქვეყანას ბომბაონ 6 მილიონი ადამიანი ლტოლვილია, ასობით ათასი კაცი სანგრებშია და ამ დროს ვაშინგტონი ამბობს, თუ არჩევნები არ ჩატარდება, თქვენ არალეგიტიმურები იქნებით. კიევის საერთაშორისო სოციოლოგიის ინსტიტუტის უახლესი გამოკითხვით, უკრაინელების მხოლოდ 22% უჭერს ხარს არჩევნების ჩატარებას ომის დროს. ხალხი ხვდება, რომ ეს იქნება ფარსი. ჩემი პირადი აზრით, ახლა ამის დრო არ არის, რადგან ხალხი სანგრებიდან როგორღაც უნდა გამოვიდეს. თუ რა, სანგრებში ჩაუტანენ მაგყუთეებს? მე მგონია, რომ ახლა ჯერ ომი უნდა დასრულდეს და არჩევნები მერე ჩატარდეს. ვაშინგტონის ეს პოზიცია მისაღებია მოსკოვისთვის. სერგეი ლავროვი ღიად აქებს ტრამპს და მის ემისარ უიტკოფს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ტრამპს უწოდებს ერთადერთ დასავლელ ლიდერს, რომელსაც ესმის ომის მიზეზები და ამბობს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის უკრაინის საკითხებზე გაუგებრობები უკვე აღმოფხვრილია. თეთრ სახლში დაბრუნების შემდეგ ამერიკელი ლიდერი მართლაც სერიოზულად მიუდგა ამ საკითხს და ჩვენი შეფასებით ის გულწრფელად ცდილობს კონფლიქტის დაძლევას პოლიტიკურ დიპლომატიური გზებით, რასაც ჩვენ მივესალმებით. ახლახან, როცა აქ პრეზიდენტ ტრამპის სპეციალური წარმომადგენელი სტივენ ვიტკოფი იმყოფებოდა, პრეზიდენტ პუტინთან მისი შეხვედრის შედეგად ორივე მხარემ, რუსულმაც და ამერიკულმაც, დაადასტურა ალიასკაზე მიღწეული ურთიერთგაგება. ეს უაღრესად მნიშვნელოვანი შედეგია, რადგან ანკორიჯის შემდეგ გარკვეული პაუზა იყო. ახლა კი უკრაინის პრობლემაზე ამერიკელებთან ჩვენს მოლაპარაკებებში პირადად მე ვთვლი, რომ გაუგებრობები და უთანხმოებები აღმოფხვრილია. აქ ჩდება მთავარი კითხვა. რატომ წირავს ამერიკის შეერთებული შტატები თავის ყოფილ ეგრეთ წოდებულ სტრატეგიულ პარტნიორს, ანუ უკრაინას? რატომ არის მზად რუსეთის წინაშე დაუცველი დატოვოს ევროპა? პასუხი დევს იმ სეისმურ დოკუმენტში, რომელიც თავიდან ვახსენე, ეროვნული უსაფრთხოების ახალ სტრატეგიაში. ტრამპის ადმინისტრაციამ და განსაკუთრებით ვიცე-პრეზიდენტმა ჯეი-დი ვენსმა შეცვალა მტრის ხატი. დოკუმენტში რუსეთი და ჩინეთი აღარ არიან მთავარი საფრთხეები. ისინი განხილულნი არიან როგორც ნეიტრალური მოთამაშეები, რომლებთანაც ბიზნესის კეთება შეიძლება. მას ვინ არის მტერი? ევროპა. დიახ, არ მოგესმათ, დოკუმენტში ევროპა მოხსენიებულია 50 ჯერ, ძირითადად ნეგატიურ კონტექსტში.
ტრამპი თვლის, რომ ევროპა თავს იკლავს ლიბერალიზმით, მიგრაციით და პოლიტკორექტულობით. სტრატეგიაში პირდაპირ წერია, რომ ევროპა დგას ცივილიზაციური წაშლის საფრთხის წინაშე. ეს არის ტერმინი, რომელიც პირდაპირ ფაშისტური ლექსიკონიდანაა გადმოტანილი. They're not doing a good job. ისინი საქმეს კარგად ვერ აკეთებენ. ევროპა ბევრი მიმართულებით ვერ ართმევს თავს საქმეს. ზედმეტს ლაპარაკობენ და შედეგი არ აქვთ. ჩვენ უკრაინაზე ვსაუბრობთ. ისინი ლაპარაკობენ, მაგრამ შედეგს არ დებენ. ომი კი უბრალოდ გრძელდება და გრძელდება. ევროპული ერების უმეტესობა ისინი იხრწნებიან. ალბათ წარმოგიდგენიათ, რომ ევროპის ზოგიერთი ლიდერი ცოტა შეშფოთებულია თქვენი პოზიციის და ევროპის გამო. არა, ისინი იმაზე უნდა მერვიულობდნენ, რასაც საკუთარ ქვეყნებს უკეთებენ. ისინი ანადგურებენ საკუთარ ქვეყნებს. ვფიქრობ, ისინი სუსტები არიან და ასევე ძალიან პოლიტკორექტულები არიან. მგონია, რომ მათ არ იციან რა გააკეთონ. ევროპამ არ იცის რა გააკეთოს. ეს არ არის უბრალოდ რიტორიკა. ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგია ევროკავშირის დასუსტება და დაშლა. ვაშინგტონი ღიად უცხადებს ხარდაჭერას ევროპული ულტრამემარჯვენე პარტიებს, რომლებსაც უწოდებს პატრიოტულ ძალებს. მიზანი მარტივია: ევროპა არ უნდა იყოს კონკურენტი, ის უნდა იყოს ვასალი. ილონ მასკი ტრამპის მთავარი მოკავშირე ღიად წერს, ევროკავშირი უნდა გაუქმდეს. ამის მიზეზი ის არის, რომ ამჟამად ევროკავშირი ერთადერთი ძალაა, რომელიც ოდნავ მაინც ცდილობს დაარეგულიროს ამერიკული ტექ გიგანტები. ვაშინგტონი უკვე იყენებს ციფრულ ფეოდალიზმს მოკავშირეების წინააღმდეგ. მაგალითად, როდესაც არაბთა გაერთიანებულმა საამიროებმა სცადა ჩინეთთან ტექნოლოგიური თანამშრომლობა, ამერიკა დაემუქრა Microsoft-ის სისტემებზე წვდომის გათიშვით. როდესაც სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორი ტრამპის სანქციების ქვეშ მოყვა, ამერიკამ აიძულა Microsoft-ი გაეთიშა მისი იმეილები და მონაცემთა ბაზები. გზავნილი ევროპისა და უკრაინისთვის ერთია. თქვენი ტექნოლოგია, თქვენი ბანკები, თქვენი უსაფრთხოება ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. გაინძრევით და გაგთიშავთ. ამ კონტექსტში უკრაინა უბრალოდ ზედმეტი ტვირთია. თუ ევროპა მტერია, ხოლო რუსეთი პოტენციური ბიზნეს პარტნიორი, მაშინ უკრაინის დათმობა ლოგიკური ნაბიჯია ამერიკული იმპერიალიზმისთვის. სხვათა შორის, ტრამპის და ამერიკის შეერთებული შტატების ახალ საგარეო სტრატეგია საკმაოდ მკაფიოდ უპასუხა გერმანიის კანცლერმა ფრიდრიხ მერცმა. იმის აუცილებლობას, რომ ახლა ამერიკელებმა ევროპაში დემოკრატია უნდა გადაარჩინონ, მე ვერ ვხედავ. გადასარჩენი რომც იყოს, ამას ჩვენ დამოუკიდებლადაც მოახერხებდით. კითხვა თუ რას ნიშნავს ეს უსაფრთხოების სფეროში ჩვენი თანამშრომლობისთვის, ბუნებრივია ყველაზე მნიშვნელოვანია. ეს მარწმუნებს ჩემს შეფასებაში, რომ ჩვენ ევროპაში და შესაბამისად გერმანიაშიც უსაფრთხოების პოლიტიკის კუთხით აშშ-სგან ბევრად უფრო დამოუკიდებლები უნდა გავხდეთ. თუ ვინმეს ეჭვიეპარება, რამდენად შორშეიძლება წავიდეს ტრამპი გარიგებებში, შეხედეთ ლათინურ ამერიკას. ახალი სტრატეგია აბრუნებს ეგრეთ წოდებულ მონროს დოქტრინას, ოღონდ უფრო აგრესიული ფორმით. ამერიკა აცხადებს, რომ დასავლეთ ნახევარსფერო მისი საკუთრება. მაგალითად, ვენესუელა. პენტაგონის ახალი შეფი პიტ ჰექსეტი გასცემს ბრძანებას დაიბომბოს სამოქალაქო ნავები კარიბის ზღვაში, რომლებიც ეჭვმიტანილია ნარკოტიკების გადაზიდვაში. შედეგი ასამდე მოკლული ადამიანია, სასამართლოს და გამოძიების გარეშე. სენატორების ინფორმაციით გადარჩენილებსაც კი ეცვლიან. ეს ომის დანაშაულია. მაგალითი 2. ჰონდურასი. დააკვირდით კონტრასტს. სანამ ვენესუელელებს ხოცავენ ნარკოტიკების გამო, ტრამპი აცხადებს, რომ შეიწყალებს ჰონდურასის ყოფილ პრეზიდენტს, ხუან ორლანდო ერნანდესს, რომელიც ამერიკულმა სასამართლომ 45 წლით ჩასვა ციხეში კოკაინის მასშტაბური ტრაფიკინგისთვის. და რატომ? იმიტომ, რომ ერნანდესი ტრამპის ბიჭია. ყველაფერი ნათელია, თუ ჩვენი ვასალი ხარ, შეგიძლია ნარკობარონი იყო და გაპატიებთ, თუ არა და მოკლავთ. ზუსტად ეს ლოგიკა მოქმედებს უკრაინაზეც. ან დაემორჩილე ჩვენს გარიგებას, ან განადგურდები. და სანამ ეს გლობალური მაფიოზური გარჩევები მიდის, რა ხდება რეალურად უკრაინის ფრონტზე? ტრამპი და პუტინი გვატყუებენ, რომ თითქოს დონბასი ეცემა. რეალობა ისაა, რომ დონბასის 30%, რომელსაც უკრაინა აკონტროლებს, არის ეგრეთ წოდებული ციხესიმაგრეთა სარტყელი. სლავიანსკი, კრამატორსკი, პოკროვსკი, ეს ქალაქები გადაქცეულია აუღებელ ზღუდეებად. რუსული პროპაგანდა თვეებია ამბობს, რომ პოკროვსკს იღებს. სინამდვილეში 10 თვეში 100,000 რუსი ჯარისკაცი დაიღუპა და დაიჭრა მხოლოდ ამ ქალაქთან. ჩასივი არის, რომელიც ივლისში ვითომ აიღეს, დეკემბერში ისევ დგას. და სანამ პოლიტიკოსები კაბინეტებში ვაჭრობენ, ფრონტზე სრულიად სხვა რეალობა. დონბასის ეგრეთ წოდებული ციხესიმაგრეთა სარტყელი გადაქცეულია ტექნოლოგიურ სასაკლაოდ.
სადაც ნატოს კლასიკური დოქტრინა, რომელიც სწრაფ მანევრსა და ავიაციას ეფუძნება, უბრალოდ არ მუშაობს. ტოტალური დანაღვისა და დრონების გამო ბრძოლის ველი გამჭვირვალეა, ამიტომ ადამიანები ჩანაცვლდნენ რობოტებით. სანგრებში დგას არა ცოცხალი ჯარისკაცი, არამედ დისტანციური მართვის ტყვიარქვევების სისტემა შაბლია, რომელსაც ოპერატორი ღრმა ბუნკერიდან ვიდეო თამაშის ჯოისტიკით მართავს. ტყვია-წამალი პოზიციებზე რობოტებს მიაქვთ. რუსული შტურმები კი ეჯახება არა ადამიანურ ძალას, არამედ რკინისა და ალგორითმების კედელს, რომლის გარღვევაც კრემლს-ასობით 1000 სიცოცხლის ფასად უჯდება. ბრიტანელი პოლკოვნიკი ჰენრი დე ბრეტონ გორდონი ხსნის, რატომ სჭირდება პუტინს ტრამპის დახმარება ასე სასწრაფოდ. ფიქრობ, ახლა როცა მოლაპარაკებები უკიდურესად მწვავე ფაზაში შედის და ტრამპი პროცესში მისთვის დამახასიათებელი სტილით ერთვება, პუტინი ცდილობს დააჯეროს ტრამპი, თითქოს უკრაინული ძალები დონბასში უკვე კოლაფსს განიცდიან და ნებდებიან. მისი ლოგიკაა, რომ ამიტომ დონბასი მათ, რუსებს უნდა დარჩეთ. თუმცა რეალობა მიწაზე სულ სხვაა. რა თქმა უნდა, უკრაინამ ზარალი განიცადა. ცხადია, პოკროვსკი აღარ არის ისეთი ლოჯისტიკური ჰაბი, როგორიც ადრე იყო, მაგრამ ფრონტის ხაზი არ ჩამოშლილა, მიუხედავად იმისა, რომ რუსებს სურთ საპირისპირო დაგვაჯერონ. აქ ჩდება ლოგიკური კითხვა. თუ რუსეთი ასე ძლიერია და დიდი, როგორც ტრამპი ამბობს, რატომ სჭირდება პუტინს მოლაპარაკება? რატომ არ იღებს ამ ტერიტორიებს უბრალოდ ძალით? პასუხი მარტივია. პუტინმა იცის, რომ ამ ციხესიმაგრეთა სარტყელის სამხედრო გზით აღება შესაძლოა კიდევ 4 წელი და კიდევ 9,5 მილიონი რუსი ჯარისკაცის სიცოცხლე დასჭირდეს. რუსეთის ეკონომიკა და რაც მთავარია დემოგრაფია ამას ვერ გაუძლებს. შობადობა 1,4 ეთზეა, რაც ერის კლდომის ნიშანია. მაგრამ პუტინს აქვს მეორე პრობლემაც – სანქციები. თუმცა ის ჯერჯერობით მათ გვერდს უვლის და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს დასავლეთის ფარისევლობას. სანამ პოლიტიკური ვაჭრობა მიდის, რუსეთი აგრძელებს უკრაინის ეკონომიკურ ძარცვას. სულ ახლახან უკრაინის უსაფრთხოების სამსახურმა ოდესაში დააკავა სატვირთო გემი, რომელიც რუსეთის ჩრდილოვანი ფლოტის ნაწილი იყო. გამოძიებამ დაადგინა, რომ ეს გემი სისტემატურად შედიოდა ოკუპირებულ ყირიმში, სევასტოპოლის პორტში, ტვირთავდა უკრაინული მიწებიდან მოპარულ მარცვლეულს და შემდეგ ყალბი დოკუმენტებით გაქონდა საერთაშორისო ბაზარზე. მხოლოდ ერთი რეისით მათ 7000 ტონა მარცვლეული გაიტანეს. აი რისთვის სჭირდება რუსეთს ეს ტერიტორიები, არა რუსულენოვანი მოსახლეობის დაცვისთვის, არამედ ეკონომიკური ექსპლუატაციისთვის. და ტრამპის გარიგება ამ ძარცვის ლეგალიზებას ახდენს. პუტინს სჭირდება უფასო გამარჯვება, რადგან მისი არმია იცლება და რესურსი ილევა. მას ამ ეტაპზე არ აქვს ძალა აიღოს დონბასის სამხედრო გზით, ამიტომ სჭირდება, რომ ეს მიწა ტრამპმა აჩუქოს. ტრამპს და მის ოლიგარქიულ გარემოცვას სჭირდებათ ბიზნეს გარიგებები და წვომა რუსულ და უკრაინულ რესურსებზე. მათთვის უკრაინა ისევე როგორც ევროპა მხოლოდ სავაჭრო მონეტაა, რომლის გადახურდაობაც ნებისმიერ მომენტში შეიძლება. ევროპა, რომელსაც წლების განმავლობაში ეიმედებოდა ამერიკული ქოლგის, ახლა ხვდება, რომ ეს ქოლგა დაიკეცა. ევროპა აღარ არის შტატების მოკავშირე, არამედ მისი სამიზნეო. შუაში კი არის უკრაინა, მისი ჯარისკაცები, რომლებიც იბრძვიან არა მხოლოდ რუსული ტანკების, არამედ ამერიკული ცინიზმის წინააღმდეგაც. ზელენსკი მართალია, თუ ისინი ახლა დათმობენ, ეს იქნება არა მშვიდობა, არამედ პაუზა შემდეგ ომამდე. მაგრამ ნუ იფიქრებთ, რომ უკრაინა გამონაკლისია. ის, რასაც ტრამპი და პუტინი ახლა კიევს უკეთებენ, არის გლობალური მოდელი. ეს არის უძრავი ქონების დეველოპერის ლოგიკა. თუ მიზანში ამოღებულ ტერიტორიაზე ცხოვრობს ხალხი, რომელიც ხელს უშლის შენს ბიზნეს ან ძალაუფლებას, ისინი უბრალოდ უნდა გაქრნენ. შეხედეთ ღაზას. სანამ ჩვენ უკრაინაზე ვსაუბრობთ, ისრაელი ამზადებს ანექსიის გეგმას, რომელსაც ტრამპის ადმინისტრაცია ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებად ასაღებს. ისრაელის არმიამ უკვე შეატყობინა თავის ჯარისკაცებს, რომ ღაზაში გავლებული ეგრეთ წოდებული ყვითელი ხაზი გახდება ისრაელის ახალი სახელმწიფო საზღვარი. ეს ნიშნავს ღაზის სექტორის ნახევრის ფაქტობრივ ანექსიას. დააკვირდით პარალელს. როგორც უკრაინაში ითხოვენ დონბასის დათმობას მშვიდობის სანაცვლოდ, ისე ღაზაში ითხოვენ ტერიტორიის დათმობას გადარჩენის სანაცვლოდ. და რა ფასად? იუნისეფის მონაცემებით ღაზაში ხორცის ფასი $20-ზე ავიდა. ბავშვები შიმშილით იხოცებიან, მაგრამ გარიგება ითვალისწინებს ტერიტორიის წართმევას და არა ჰუმანიტარულ შველას. და ეს ლოგიკა არ ვრცელდება მხოლოდ საზღვრებს გარეთ. იმპერიალიზმი ყოველთვის ბრუნდება სახლში. თავად ამერიკის შეერთებულ შტატებში ტრამპის ადმინისტრაციამ დაიწყო უპრეცედენტო რეპრესიები საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ. ოპერაცია სახელწოდებით მეტრო სერჯი უკვე მიმდინარეობს მინეაპოლისსა და სხვა დიდ ქალაქებში. განსაკუთრებული სამიზნე გახდა მინეაპოლისის სომალური თემი.
ტრამპმა საჯარო გამოსვლაში მთელი ეს ეთნიკური ჯგუფი ადამიანები, რომლებიც ამერიკის მოქალაქეები არიან, პირდაპირ მოიხსენია როგორც ნაგავი. მან პერსონალური, უკიდურესად რასისტული და საზღარი შეტევა მიიტანა დემოკრატ კონგრესმენზე ილჰან ომარზე, რომელიც სომალელი ლტოლვილია. მოусმინეთ პრეზიდენტის ლექსიკას. მე არ ვიამაყებდი ყველაზე დიდი რაოდენობის სომალელით. შეხედეთ მათ ერს, შეხედეთ რაც სუდია მათი ერი. ეგ ქვეყანაც კი არ არის. უბრალოდ ხალხია, რომელიც დაწანწალებს და ერთმანეთს ხოცავს. შეხედეთ ამ სომალელებმა მილიარდობით დოლარი გაიტანეს ჩვენი ქვეყნიდან. მილიარდები და მილიარდები. მათ ყავთ წარმომადგენელი ილჰან ომარი, რომელზეც ამბობენ, რომ საკუთარ ძმას გაყვა ცოლად. ეს თაღლითობაა. ახლა ცდილობს უარყოს, მაგრამ ვერ უარყოფს, იმიტომ რომ იცით, ეს უბრალოდ მოხდა. მას არ უნდა ჰქონდეს უფლება იყოს კონგრესმენი. დარწმუნებული ვარ, ხალხი ამას ხედავს და ის კისრის ტეხით უნდა გააგდონ ჩვენი ქვეყნიდან. და ამ ხალხის უმეტესობამ გაანადგურა მინესოტა. მინესოტა. თქვენ გყავთ არაკომპეტენტური გუბერნატორი. გყავთ თაღლითი გუბერნატორი. ის საშინლად თაღლითია, მაგრამ თან არაკომპეტენტური. ვოლტს, მას უნდა რცხვენოდეს. ეს ლამაზი მიწა, ლამაზი შტატი. ახლა კი ნამდვილი ჯოჯოხეთია. და სომალელები უნდა წავიდნენ აქედან. მათ გაანადგურეს ჩვენი ქვეყანა. სულ წუწუნებენ და წუწუნებენ. ომარი სულ იმას გაიძახის, კონსტიტუცია მანიჭებს უფლებასო. წადი შენს ქვეყანაში და იქ გაარკვიე შენი კონსტიტუცია. ის მხოლოდ ამ ქვეყანაზე წუწუნებს. არა და ამ ქვეყნის გარეშე კარგ დღეში არ იქნებოდა. ალბათ ცოცხალიც არ იქნებოდა ახლა. მოკლედ, სომალი ბევრს მიაჩნია ყველაზე ცუდ ქვეყნად დედამიწაზე. არ ვიცი, არ ვყოფილ ვარ იქ. და იმედია არც მალე მოვხვდები. მაგრამ ის, რაც სომალიმ და სომალელმა ხალხმა დამართა მინესოტას, დაუჯერებელია. უბრალოდ დაუჯერებელი. და ბევრი რამ იწყება გუბერნატორიდან. ბევრი რამ იწყება ბარაკ ჰუსეინ ობამადან, რადგან სწორედ მაშინ დაიწყო ხალხმა შემოსვლა. და უნდა შემოუშვა ისეთი ხალხი, ვისაც ეყვარება ჩვენი ქვეყანა, დააფასებს მას. ძილის წინ აკოცებენ ჩვენს ქვეყანას. ჩვენ გვინდა რომ ისინი ლოცულობდნენ ჩვენს ქვეყანაზე. მინესოტაში მცხოვრები ეს ხალხი ასეთი არ არის. ომარი კატასტროფაა, არ უნდა იყოს იქ და არც მის მეგობრებს უნდა ჰქონდეთ უფლება. გულწრფელად რომ ვთქვათ, მათ კონგრესმენობის უფლებაც არ უნდა ჰქონდეთ. ოკეი? არ უნდა ჰქონდეთ, რადგან ისინი არ იცავენ ჩვენს ინტერესებს. ეს არ არის უბრალოდ სიძულვილის ენა, ეს არის დეჰუმანიზაცია. როდესაც პრეზიდენტი მოქალაქეებს ნაგავს უწოდებს და მათ გათრევას იტყოს, ეს აძლევს მწვანე შუქს ძალოვან სტრუქტურებს. ჩვენ უკვე გვაქვს კადრები, როგორ უქცევენ აგენტები ძაღლებს მშვიდობიან ოჯახებს, როგორ ადებენ იარაღს თავზე ბავშვებს საკუთარ სახლებში. იუსტიციის დეპარტამენტის ახალი დირექტივით კი FBI-მ შეადგინა შიდა ტერორისტების სია, სადაც ანტიკაპიტალისტები და მიგრანტების უფლებადამცველები ხდებიან. ეს ყველაფერი ერთი ჯაჭვის რგოლებია. უკრაინელი ჯარისკაცი დონბასის სანგრებში, პალესტინელი ბავშვი ღაზის ნანგრევებში და სომალელი დედა მინეაპოლისში, რომელსაც ნაგავს ეძახიან. სამივე მათგანი არის მსხვერპლი ერთი და იმავე სისტემის, რომელიც ადამიანს განიხილავს არა როგორც უფლების მქონე სუბიექტს, არამედ როგორც რესურს ან დაბრკოლებას დიდი გარიგების გზაზე. ტრამპის ახალი მსოფლიო არ არის მშვიდობის სამყარო. ეს არის სამყარო, სადაც ძლიერი ჭამს სუსტს და ამას კანონიერებას არ ქონს. გემშვიდობებით ერთი კვირით, ტროებით.